არა წარმოუდგენელია რომ მე ესბინა არ ვიყიდო. რა ხდება ხომ შეიძლება? ახალი მშენებლობა იწება იპოდრომთან. არა ფაქტიურად დაწყებულია უკვე. დღეს ჩავიარე და ფუტკრებით არის შესეული. თან ზუსტად ისეთი პარტის ყიდვა შეგეძლია როგორიც გჭირდება. არც მეტი, არც ნაკლები. მოიცა მან როგორ არის შავკარკას გაძლევენ თეთრსთუ რა ქვია მას სრულს მე რა კარკასი 21 საუკუნეში საჩემი ძიება მეზობლების გაუთავებელი რემონტი და სიბინძურე ჭუჭი კომპლექსი ბარდება სრულად აი ზედმეტად კარგად ჭერს ეს ყველაფერი რა კარგად დაფიქრდი ეცოდე შეიძლება დაკავს არ მოეწონოს თქვენი იდეა იყიდოთ ჩვენთან ბინა მაგრამ თქვენ აუცილებლად მოგეწონებათ ის რასაც შემოგთავაზებთ ბინა დასრულებული რემონტით იპოდრომთან $40,000-დან თვეში მინიმალური გადასახდელი $340-დან და მხოლოდ 10%-იანი თანამონაწილეობის იპოთეკური სესხით პროექტი დაფინანსებულია ქართული და საერთაშორისო ბანკების მიერ m² ყველაფერი აუცილებელი კომფორტისთვის